მართლაც ჩანს, რომ ეხება საჯარო უწყებაში ინტერესთა შეუთავსებლობას და კორუფციის ფაქტებია უამრავი. აქ ვსაუბრობ კვლევებზე, რომელიც ერთის მხრივ გარემოს ეროვნულ სააგენტომ დაავალა შპს ამბასადორ ბათუმი აილენდს, ხოლო მომავალში შპს ამბასადორი აილენდი თავის მხრივ გარემოს ეროვნულ სააგენტოს აკეთებინებს კვლევებს და გარემოს ეროვნული სააგენტო თვითონ საკუთარ კვლევებს და დასკვნების შესაბამისად გამოცდებს განკარგულებას და გადაწყვეტილებას. შპს ამბასადორ აილენდს დაევალა დამატებითი ვადებულებები, რომლისთვისაც სამი თვის ვადა მიეცათ მას შესასრულებლად, თუმცა გასული ორი თვე და ჯერ კიდევ არანაირი კვლევები, არანაირი დამატებითი ინფორმაცია მას არ მოუწოდებია. წარმოუდგენელია ქალაქის განვითარების გენერალურ გეგმაში დოკუმენტში, რომელმაც უნდა განსაზღვროს ამ ქალაქის პოლიტიკა, ურბანული პოლიტიკა მომავალ წლების განმავლობაში, არ იყოს გათვალისწინებული ის ფაქტი, რაც მოხდება კუნძულზე. საუბარია ხუთი ცათამბჯენი მშენებლობაზე და იქ მულტიფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობაზე. შესაბამისად ჩვენ გვიჩნდება ეჭვი იმისა, რომ ეს ფაქტები ერთმანეთთან არის შეთავსებადი და არის კორუფციული. ზუსტად ამიტომ არის ამოღებული ეს ნაწილი ბათუმის გენერალურ გეგმიდან, საერთოდ საუბარიც კი არ არის ამაზე. გარდა ამისა ჩვენ ვნახეთ, რომ ტერმინალ ერთმა გააოცელა განცხადება და კუნძულის მშენებლობა დიდია შანსი იმისა, რომ სამომავლოდ საფრთხეს შეუქმნის პორტის განვითარებას, ასევე არის უსაფრთხოების პრობლემები.